დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და შესანიშნავ გამოფენაზე უნდა ვისაუბროთ. ვისაუბრებთ ახლა, რომელიც 23 დეკემბერს ფოტოგრაფიის და მულტიმედიის მუზეუმში გაიხსნა. ფოტოგრაფის დათო მესხის გამოფენა „უწონობის ფერი“ ასე ეწოდება და დათო მესხი არის ჩვენთან სტუმრად. მოგესალმებით დათო, ძალიან გვიხარია, რომ ჩვენთან ხარ სტუმრად. მით უმეტეს ასე ახალგახსნილი გამოფენის შემდგომ ისეთი ემოციები არის ხოლმე, მით უმეტეს რომ მე ვნახე და მინდა გავუმხილო ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ჩემზე ძალიან იშვიათად ახთენს ფოტო გამოფენები ასეთ გავლენას, ასე ვთქვათ, და მომინდა რომ კიდევ ერთხელ მივიდე და კიდევ ძალიან ბევრჯერ დავათვალიერო, რომ ეს გამოფენა ძალიან საინტერესოა და პირველი კითხვა იქნება იმასთან დაკავშირებით, თუ აი რატომ დაიკავა სხეულის ენა, ასე ვთქვათ, შენს შემოქმედებაში მთავარი ადგილი, საიდან მოდის ეს ყველაფერი? კიდან დავიწყებ, რომ ალბათ ძალიან დიდი ნაწილი იმისა, რომ შენს ეს ძალიან მოახდინა გამოფენა, მოეცეთ, ეზე გავლენა არის სივრცის დამსახურება. ეს არის ალბათ პირველად თბილისში გაიხსნა ესეთი სივრცე, რომელიც უკვე დიდი ხანია არსებობს, მაგრამ ჯერჯერობით ამ კორონის გამო სრული დატვირთვით ვერ მოხდა ფუნქციონირება. და ვიდრო დაემთხვა ნამდვილად, იმიტომ რომ პანდემიამდე გაიხსნა. მასაც უნდა ყოფილიყო ჩემთან ერთად სტუმრად თქვენთან ნესტან ნიჟარაძე, დირექტორი ამ სივრცის, და ამიტომ შემდეგშიც ერთ-ორ სიტყვას ვიტყვი ამ სივრცესთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის ფაქტიურად ძალიან არტისტისთვის ეგზისტენციალური მნიშვნელობის სივრცე, რადგანაც ეს არ არის არც მუზეუმი, და საქართველოში მუზეუმები სამწუხაროდ წარსულის ფორმატში მუშაობენ, და არც კომერციული გალერეა, სადაც სივრცე არ იძლევა იმის ცვლილებას, რომ მოახდინოს ეს გავლენა მაყურებელზე. ასევე სხეულზე გადავალახა. კი, ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ შენს ფოტოებში ყოველთვის ეს ძალიან ნაწილი სივრცესა და სხეულს შორის გავაკეთებ ხოლმე პარალელებს. ანუ ყველაფერი იქიდან იწყება, რომ ბავშვობაში მამაჩემი არის ეროვნული ნაკრების მწვრთნელი ტანვარჯიშის და გავიზარდე საერთოდ სხეული ამის ირგვლივ, ესე ვთქვათ, ანუ როდესაც სკოლა არ იყო, მივდიოდი მამაჩემთან ერთად სპორტულ ბანაკებში, სადაც ჩემ ტოლებთან ერთად, ჩემი ტოლი ბიჭებს სავარჯიშებდა და მათთან ერთად ვიზრდებოდი, ესე ვთქვათ, მაგრამ იმათგან განსხვავებით მეტი თავისუფლება მქონდა იქ ყოფნის დროს და შემეძლო იმათი რეჟიმისგან განსხვავებით ნებისმიერ დროს შესულიყავი დარბაზში, ღამე იქნებოდა, დღე იქნებოდა, რაღაც არ მევარჯიშა, თქვათ, გავრთობილიყავი ამ იარაღებზე, და ზაფხული იყო ის დრო, როდესაც მე მივდიოდი და ხშირად ეს ხდებოდა, გარეთ გაქონდა სპორტული იარაღები, ანუ მე შემეძლო არ გოლებზე მეკატაო, ბახტუზე მეხტუნაო, ეს ყველაფერი ღიაცის ქვეშ ხდებოდა ხშირად, და რაღაც დამყარდა რაღაც კავშირი, ცოტა მისტიური, ესე ვთქვათ, ბუნებასა და სხეულს შორის, და იმის დაკვირვება, და ამიტომ როდესაც არ ხარ დაკავებული ამ პროცესებში, არ ხარ დაკავებული, ჩემ თავისუფლებას ვაძლევდი, რომ დაუკურებოდი, როგორ დამკურველების როლი მქონდა და როგორ ვითარდება სხეული თან, ნუ გარდა ტეხის ასაკში, როცა იზრდებისა, ძალიან გაინტერესებს ეს ყველაფერი, და ნუ ცოტა ამას აღმატებით და მისტიური ისიც შეემატა ამ თვარეებისა და მზეების და ბუნების მონაცვლეობასთან ერთად. ძალიან საინტერესოა. უმეტეს შემთხვევაში ეს შენს ნამუშევრებში იგრძნობა ხოლმე, ეს რაღაცა თავისუფლების შეგრძნება გაქვს, ხო? ეს რაღაცა თითქოს გრავიტაციის უარყოფა ხდება და აი ეს მომენტი არის ხოლმე დაფიქსირებული იდეალურად, როდესაც აი ნახტომის დროს, თქვათ, პიკში არის ხოლმე, იგივე ათლეტი არის ეს თუ სხვა სპორტის, თქვათ, სახეობას მიმდევარი. თუმცა ამას ყოველთვის მოყვება ხოლმე დაცემა, ხო, მასე არის, ასე ჩვენ უკვე აღარ ხედავთ. აი შენ თან საინტერესოა გაქცევა რაღაცნაირად ამ რეალობისგან. ეს არის ის, რაც ალბათ პოეტებისთვის ყოველთვის მომხიბვლელია, ეს არის ალბათ ნახტომი შენ ბავშვობაში, შეიქ დაბრუნება, და ამიტომ თუ დააკვირდები ჩემ ფოტოებში, არასდროს არ არის ნახტომა და ის მომენტი სუაღმა ფრენის, რა, ნუ მრავალი ლექსი ალბათ ამაზე დაწერილი, ბავშვობაში დაბრუნებებზე, იქ ველებზე, იქ რაღაც იმაზე, რაც შენ სულს ახალგაზრდად ამყოფებს მუდმივად, და აქაც აი ეს მომენტი,
გამოფენის არის შენ თუ გინდა მოუგონე იმას დასაწყისიან გაგრძელება ან დასაწყისი საიდან დაიწყო და საითმიდის, მაგრამ ის სადაც რაც არის ფოტოებზე გამოსახული, ეს არის ის მუდმივად განმეორებადი ერთ ლუპი, ესე ვთქვათ. ის უკვე დაფიქაჩერებულია ეს კადრი. გაჩერებულია ხო, რომელსაც არ. თქვენთვის გაგრძელება არ აქვს? ეს არის მე გულისხმობ იმას, რომ თქვენ აძლევთ შესაძლებლობას დამთვალიერებელს, დაუშვათ მე მოვიდევ, ნახო და მე თვითონ გადავწყვეტო მოყვება თუ არა დაცემა. მე და ბევრი ადამიანი გადაწყვეტს, რომ მოყვება დაცემა, იმიტომ რომ ასეთია ფიზიკის კანონი. თქვენ არ გსურთ დაცემაზე ლაპარაკი. თქვენთვის იქ წყდება პროცესი, როდესაც პიკს აღწევს თქვენი პერსონაჟი. ხელოვნება ამ საშუალებას იძლევა და ეს არის ხელოვნების ხიბლი, რომ გაუკეთო შენ ტვინს ისეთი ტრიკი, ესე ვთქვათ, რომ დაცემაზე კი არ გააკეთო აქცენტი, არამედ რაღაც უსასრულობისკენ მიმართო შენი გრძნობები და ხედვა, ანუ ამას მოწყვიტო დროსა და სივრცის გარეთ ამყოფო შენი ყოფა ზოგადად რა, ანუ უწანადობაში. ძალიან საინტერესო თვითონ პროცესი ამ ექსპოზიციის აწყობისაც, ხო? აი, ჩემთვის ძალიან იდეალურად იყო დაწყვილებული ეს ფოტოები, ყველაფერი სივრცე როგორც იყო ათვისებული იყო, მართლა ძალიან საინტერესო თავისი მუსიკალური ნაწილით, თავისი ვიდეო ინსტალაციით, აი იმასაც რომ მოგვიყვე. კი, ანუ კიდე ერთხელ გადავარჩევი ახლა ამ სივრცესთან დაკავშირებით, ეს არის ფოტოგრაფიის და მულტიმედია მუზეუმი, რომელიც არსებობს იძლევა ამ საშუალებას. ამ საშუალებას და ფოკუსირებულია თანამედროვე გამოსახულებაზე. ეს აქ არის ასევე მედიათეკა, არქივი, სადაც საგამანათლებლო დატვირთვაც აქვს ამას და ბევრ ახალგაზრდა და არა მარტო ახალგაზრდა ხელოვნისთვის ეს არის სასურველი სივრცე, რადგანაც აქვს ინსტიტუციის სახელი და საკუთარი თავის მოსინჯვას, ოღონდ უკვე რაღაც სტატუსის ფარგლებში ამას ახდენს და ამიტომ იქ დადებული, ესე ვთქვათ, გაკეთებული ექსპოზიცია ამის მნიშვნელობაზე მეტყველებს თავისთავად უკვე. მუსიკალური გაფორმება არის ნიკა კაჩაროს, რომელიც ჩემი ბავშვობის მეგობარია და ამიტომ ერთი საიდუმლო სიმღერა, ვიცი მისი ახალი მასალიდან ალბომის, რომელსაც ქვია Full of Sun და ყოველთვის ტექსტ ტი ამოვიღეთ, მაგრამ ტექსტი იყო რეალურად იმაზე, რაზეც არის ჩემი ფოტოები. ეს მოხდა ეს დამოუკიდებლად და ამიტომ აქედან გავაკეთე ცოტა აბსტრაქტული მიქსი მუზეუმისთვის სპეციალურად და ეს ეკრანზე არის სამი სკრი ეკრანის ვიდეო ინსტალაცია და არის გამოფენილი ძირითადად ეს ბუნების ფოტოები იმასთან კონტრაქტში, რაც არის სხეული ხდება პრინტზე და ეკრანზე არის ბუნება და ეს იყო იმის სინთეზი. იმ რეალობის შექმნის მცდელობა და მაყურებლის თუ დამთვალიერებლისთვის გაზიარება და დაახლოებით იგივე მდგომარეობაში, რაც მე მგონი ძალიან ის. კი, ნამდვილად მინდა გითხრათ, წარმატებით მიაღწიეთ. გადიოდა და შემოდიოდა უკან და ვინც ნახა, აქვს აი დაბრუნების სურვილი და ალბათ როგორც ყველა ჩვენთან გასოდა ბავშვობაში დაბრუნების სურვილი, აქ არის რაღაც. მე გამოვტყნები, რომ ერთი ხუთჯერ დავარტყი წრე, შემდეგ ჩავედი ქვედა სართულზე და ამობრუნდი და თავიდან დავიარე. ნამდვილად ძალიან შთამბეჭდავია. კი. გააზრების შესაძლებლობას. მე მინდა გითხოთ აი ამ გამოფენის შესახებ, უწონობის ფერი ასე ეწოდება, რაც საინტერესო სახელია, ცხადია, და მინდა გითხოთ იმის შესახებ თუ რას ელით აი ამ გამოფენისგან. ცხადია თქვენში როგორც ხელოვანში, რატომ იყო მნიშვნელოვანი ამ სივრცეში ამ სივრცის და ამ ნამუშევრების თანამშრომლობა ერთი მხრივ და მეორე მხრივ ბევრი წლის შემდეგ, როდესაც გაიხსენებთ ამ პროექტს, რა გინდათ, რას განუზრახავთ ახლა, რა უნდა შეასრულოს მან? კარგი კითხვა არის, ანუ ეს არის რეალურად მცდელობა
აი ეს სივრცე იმიტომ ავარჩიე რომ ამ ნამუშევრებს ცოტა დატვირთვა, ეგზისტენციალური დატვირთვა მიეცთ. ანუ ეს არ არის უბრალოდ გამოსახულება, ეს არის ის, რაც ანუ აი კადრის გაყინვა კი არ არის, აზრის გაყინვა და რაღაც აზრების გაზიარება არის და ამიტომ თანამოაზრეების გაჩენა და რაღაც დიალოგის და რაღაც ენის შექმნა, რის რაზეც თანამედროვე ხელოვნება უნდა ჯერ კიდე ძალიან ის საწყის ეტაპზე რაღაც დიალოგი შედგეს და თანამედროვე გამოსახულებასთან გახდეს ზიარება, ესე ვთქვათ. ფორმა გასაგებია, რომ თქვენ მიაგენით ფორმას და შემდგომ პროექტებში ალბათ ამ ფორმას ბევრჯერ მიუბრუნდებით. შინაარსი თქვენთვის საინტერესოა მას შემდეგ, რაც გამოიფინა. შეიძლება, რომ ამავე შინაარსით გაგრძელდეს თქვენი მუშაობა მომავალ პროექტებზე? ეს როგორ რაღაცა იცი, ანუ აი როგორც წიგნის ავტორი ან კინორეჟისორი რაღაც ფილმს იღებს, მაგრამ ახალ პროექტზე როა მისი ხელწერა ყოველთვის ის არის, ასევე მუსიკაში ფორმას დარჩება. კი, ეს არის ახლა თავმოყრილი რეალურად ბოლო 10 წელი მე ამ გამოსახულებაზე ვმუშაობ, ანუ ეს არ არის ერთი თვით ადრე, იმიტომ რომ გამოფენა ხდებოდა გაკეთებული ნამუშევრები. ეს არის ის, რაზეც მე გამოდმებით მუშაობ და ეს ფლოუ ძლიერ გაგრძელდება, კი. საიცავა რა თავგადასავლებში გაივლის, ეს უკვე დრო გუჩვენებს. მაგრამ ეს გამოფენის შემდეგ თავის ცხოვრებას იწყებს. კი, თავის თავად, კი. და მე თვითონ ეხა ცოტა ის მაქვს რა, აი მე თვითონ რო შევდივარ, ვერ აღვიქვა ამას, როგორც ჩემ ნამუშევარს, ესე რაღაც ნამუშევარი, რომელიც უკვე აგრძელებს ცხოვრებას თავის. თქვენ გადამოუკიდებლად. ძალიან საინტერესოა. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ შემოგვიერთდით, გვესაუბრეთ და ძალიან საინტერესოა, ხო, რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანისთვის ბავშვობის შთაბეჭდილებები, რომელიც შემდეგ აირეკლება მის საქმიანობაში, ხელოვნებაში, მათ შორის და ასეთი ამბები ყოველთვის შთამაგონებს ხოლმე, იმიტომ რომ ბატუძე ხტუნაობა რა კარგია ბავშვობაში, რომ ისეთ ადგილას მუშაობს მამა, სადაც შეგძლია სუ ბატუძე ხტუნა. მგონი იდეალური ადგილი ადამიანებს, რომლებიც ჩემი შვილი არის ხა 9 წლის და ზუსტად იგივეს გზას გადის. ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა მობრძანებისთვის, საინტერესო მოსაზრებების გაზიარებისთვის. ფოტოგრაფი დავით მესხი გვესაუბრებოდა ფოტოგამოფენის შესახებ, რომელსაც უწონობის ფერი ეწოდება. ამით ვასრულებთ თქვენს გადაცემას. ძალიან დიდი მადლობა ყურადღების ის ყველას, ვინც ეხავით ჩვენთან ერთად, დღეს კონდი დაგიბრუნდება თვალ ტრადიციულ დროს. ნახვამდის. ნახვამდის.